Zurab Joanias Lelo Challenge Cup-ის გათამაშებაზე ქართველმა მორაგმა თავის გუნდს Stade de France ტურნირის ნახევარფინალში გასასვლელად უდიდესი დახმარება გაუწია. დადებული როლს გარდა ჯვანია მთელი მატჩის განმავლობაში აქტიური და ერთ-ერთი გამორჩეული იყო მოედანზე. Stade de France-მა UEL-ში Millennium Stadion-ზე ადგილობრივი Ospreys-ის ანგარიშით 85-21 დაამარცხა. ფრანგული კლუბი ნახევარფინალში მასპინძლის სტატუსით ისარგებლებს და ფინალში მოსახვედრად ინგლისური ბასის წინააღმდეგ იბრძოლებს.